მშვიდობისა, საქართველოში ცხრის ნახევარი შესრულდა, რაც იმას ნიშნავს, რომ ტელეკომპანია ერთსულოვნების პირდაპირ ეთერში მუშაობას დილის პროგრამა განთიადი იწყებს თქვენთვის. დღევანდელ ეთერს გიორგი მერებაშვილი და ელისაბედ აბულაძე გაუძღებით, ყველას წარმატებულ ბედნიერ დღეს გისურვებთ. ბედნიერ დღეს გისურვებთ მეც და აქვე გადავალთ გადაცემის მოკლე ანონსზე. თუ ვინ იქნებიან ჩვენი სტუმრები და რა თემებზე ისაუბრებენ ისინი, ამას მე და ელისაბედი ერთად მოგახსენებთ. სულ რამდენიმე წუთში სტუდიაში შემოგბრძანდება დეკანოზი გურამ ჭარელაშვილი და ჩვენ ვისაუბრებთ ისეთ მწვავე, ვფიქრობ და აქტუალურ საკითხზე და თემაზე, როგორც გახლავთ აგრესია მოზარდებში. ჩვენ ვისაუბრებთ თუ რა იწვევს, რა ფაქტორები განაპირობებს აგრესიას მოზარდებში, რა შედეგებით სრულდება ხოლმე ეს და რა გამოსავალი არსებობს. 24 მარტს სოფლიო ტუბერკულოზთან ბრძოლის მსოფლიო დღე აღინიშნება. ამ თარიღთან დაკავშირებით დაგეგმილი არის საინფორმაციო კამპანია სახელწოდებით დაამარცხე ტუბერკულოზის შენ დაეხმარე სხვას. თემაზე სტუდიაში ისაუბრებენ სათემო ორგანიზაციის მთავარი ვექტორი დირექტორი კოკა ლაბარტყავა და ამავე ორგანიზაციის წარმომადგენელი თამარ კაკულია. ზაქარია ფალიაშვილის სახელობის ცენტრალური სამუსიკო სკოლა ნიჭიერთა 10 წლედის 2018 წლის საკონცერტო აფიშა საკმაოდ ვრცელია. იგეგმება კონცერტები როგორც თბილისში, ასევე სხვადასხვა რეგიონებში. უფრო დეტალურად ამ ღონისძიებების შესახებ სტუდიაში ისაუბრებენ ზაქარია ფალიაშვილის სახელობის ცენტრალური სამუსიკო სკოლა ნიჭიერთა 10 წლედის დირექტორი ბატონი ნოდარჟვანია და გიორგი ქერელაშვილი, რომელიც გახლავთ თბილისის სახელმწიფო კამერული ორკესტრის საქართველოს სიმფონიეტას სამხატვრო ხელმძღვანელი. ალექსანდრე ყაზბეგი, სტეფან წმინდის ისტორიული მუზეუმი, ასე ქვია გამოფენას, რომელიც გუშინ ლიტერატურის ინსტიტუტში გაიხსნა. თემაზე სტუდიაში ისაუბრებენ საქართველოს კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტოს წარმომადგენლები ნინო შიოლაშვილი და ირმა დოლიძე. ახალგაზრდა პიანისტი ნინო მოდებაძე მექსიკიდან წარმატებებითა და ახალი შთაბეჭდილებებით დაბრუნდა. დეტალურად შეიტყობთ ჩვენი ჟურნალისტის მიერ მომზადებული სიუჟეტიდან. იატიგინაშვილი შემოგთავაზებთ სიუჟეტს გადაცემის მსვლელობისას. რამდენად პოპულარულია საქართველოში ლიტერატურის ისეთი ჟანრი, როგორიც არის ავტობიოგრაფია და ბიოგრაფია. ამას არკვევდა ქეთევან ვაშაკიძე, ჩვენი ჟურნალისტი, სიუჟეტს გადაცემის მსვლელობისას შემოგთავაზებთ. მოკლე ანონსი გახლავთ დღევანდელი გადაცემისა. რამდენიმე წუთში მოძღვართან ერთად დავბრუნდებით, არ გადართოთ, დარჩით ჩვენთან ერთად. დროებით. ერთხელ მე მკითხეს, თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ სამშობლო და მე ვუთხარი, მე არ ვიცი, მე ვარ სამშობლოში თუ სამშობლოა ჩემში, ალბათ ორივეა. ჩვენი კურთხეული საქართველო, ეს არის ჩვენი გენები, ჩვენი წინაპრები, დავით აღმაშენებელი, ვახტანგ გორგასალი, თამარ მეფე, ერეკლე და სხვანი. წარსული ისეთივე მნიშვნელოვანია, როგორც აწმყო და მომავალი. ღვთისმადლით ვართ მემკვიდრენი მათი და ჩვენ უნდა ვახსოვდეს ჩვენი საქმენი საგმირონი. ღვთისმადლი და ღვთისწყალობა, რომელიც ასე უხვად ეფინება მთელ ქვეყანას და განსაკუთრებით საქართველოს. მოვიდეს თქვენზე და ძალი მაღლის აქ ფარვიდეთ თქვენ.
გრძელდება გადაცემა კიდევ ერთხელ დილამშვიდობისა ყველას, ვინც ჩვენთან ერთად ხართ. სიამოვნებით წარმოგიდგენთ გადაცემის პირველ სტუმარს. სტუდიაში იმყოფება წმინდა ბარბარეს სახელობის ტაძრის მღვდელმსახური გურამ ჭარელაშვილი. დილამშვიდობისა მამა. დაგვლოცეთ მამა, დიდი მადლობა რომ გვესტუმრეთ. მადლობა რომ მომწვით. მამა გურამ, ჩვენ უნდა ვისაუბროთ იმის შესახებ, თუ რა იწვევს ახალგაზრდებში, მოზარდებში აგრესიას. ეს საკმაოდ მწვავე პრობლემა და საკითხია, ასევე მისი გამოვლენის ფორმები და შედეგებით საინტერესოა და პრინციპში შეკითხვა უკვე გავაჟღერე, აი საინტერესოა რა უდევს საფუძვლად, თქვა, აი ეს ბოლო დროს განსაკუთრებით შოკის მომგვრელი მოვლენები, რამაც ყველა შეგვძრა, ეს იყო შედეგი ალბათ იმ ყველაფრისა, რაც ნელ-ნელა მწიფდება მოზარდში და შემდეგ ამან ასეთი ფორმა მიიღო. აი რაში უნდა ვეძებოთ პრობლემა? აგრესია თავისთავად ცხადია, ეს არის არ არის წამიერი რაღაცა მოვლენა, რომ უცებ გაჩნდეს, თავისთავად ამას აქვს წინა ეტაპი. პირველ რიგში ის უნდა ვთქვათ, რომ ალბათ შეუძლებელია ამაზე ამომწურავი პასუხისგაცემა და საერთოდ ალბათ რაღაც თამამი განცხადებაც არის, რომ ამაზე ვთქვათ რაღაცა გინდოდეს, რომ იმიტომ რომ სოფლიო პრობლემაა ზოგადად, ყველგან დგას ეს პრობლემა, მაგრამ ის რომ ამაზე უნდა ვისაუბროთ და ამაზე ხშირად უნდა ვისაუბროთ, პირველი ეს ნათელია. შემდგომ ალბათ პირველ რიგში როგორც ქრისტიანებმა უნდა ვისაუბროთ იმაზე, რომ ჩვენში უნდა ვეძებოთ პრობლემა, ანუ ჩვენ ამ შემთხვევაში გულისხმობ შობლებში და რაღაცა იქნებ რაღაცას არასწორად ვაკეთებთ. ამიტომ მიმართულებას აქვს დიდი მნიშვნელობა. ხშირად რომ ამოვიჩემებთ ბავშვს და აი ეს თაობა და ეს თაობა არ გამოვა ამათგან არაფერი და ეს ცუდი თაობაა და ჩვენ დროს ესე იყო, ეს არის დამღუპველი, ეს არის ფაქტიურად ფარხმალის დაყრა. და ეს არის ფაქტიურად შემდგომში აგრესიის მიზეზიც ხშირად ეს ხდება. ამიტომ რაღაცა ჩვენ თავში უნდა ვეძებოთ ალბათ ის, რომ მენტალურად რაღაცა აი ფუნდამენტალური რაღაცა ისეთი თვისებები ხო არაა ჩვენში, აი წარმოდგენები, რა ვიცი, ერთგვარი სტერეოტიპები, რომელთა მეშვეობითაც ჩვენ ბავშვებს ვცდილობთ მათ აღზრდას და რეალურად გვეშლება რაღაცები, იმიტომ რომ ეს სხვა მენტალობის ბავშვებიან, სხვა თაობის ბავშვებიან და რეალურად ღვთის განგებასაც რომ გადავხედოთ ღვთის განგებით, ესენი სხვა გამოწვევებისთვის არიან, გესმით, დაბადებულნი და ჩვენ სხვა გამოწვევებისთვის ერთგვარად სოციალურ რეალობაში ვართ, რომელშიც ადაპტაცია უნდა მოვახდინოთ და ამიტომ ჩვენ შეიძლება იმ პერიოდისათვის, რთული კომუნისტური, მაგრამ რთული პერიოდისათვის სხვა შინაგანი მზაობა გქონდა, სხვა თვისებები გქონდა და მათ ეხლა სხვა თვისებები აქვთ, რომლებიც ეხლა უნდა სწორად მიმართონ და გამოიყენონ. მაგალითად ავიღოთ და პირდაპირ გადავიდეთ, რომ არ ესე ვთქვათ, ნათელი იყოს ჩვენი მაყურებლისთვის, ხო? პირველ რიგში ეს არის ერთგვარად აი ჩვენი შინაგანი მეტი მორჩილება და დაჯერება მშობლების, ხო? მაგალითად ჩვენ რო გვეტყოდნენ, რომ დაიძინე 9 საათია და დაიწყო ბაიუ ბოდის გიხდით რუსული ტერმინისთვის. ასე იყო. ჩვენ ეგრევე არ საჩივრებდით, მივდიოდი და ვაკეთებდით ამას. ერთგვარად დღეს ესე რომ უთხრა ბავშვს რაღაცა, რომ ესე ვთქვათ, ესე გაუპროტესტებლად რაღაცა გააკეთოს, ის ყოველთვის სვავს კითხვას, რატომ უნდა გააკეთოს და ჩვენ უნდა დავუსაბუთოთ რატომ. ეხლა აქ მე ამოკითხული მაქვს და სპეციალისტების აზრია და ვიტყვი, რომ ანუ ჩვენი თაობა უფრო იყო დაჯერების და მორჩილების თაობა, შინაგანად ეს თვისება უფრო ქონდა განვითარებული და დღეს არის თაობა, რომელსაც უფრო მეტად აქვს თავისუფლების და ღირსების შეგრძნება. მე ვფიქრობ ეს დასაფასებელია. ეს არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ არ გვქონდა, ან ამათ არ აქვთ მორჩილების, მაგრამ უფრო მეტადაა მათში ეს თვისება. იმ პერიოდისათვის წარმოიდგინეთ, ხა იმ პერიოდისათვის ჩვენ რო გქონოდა მეტად თავისუფლების და მეტად ღირსების შეიძლება მართლა და რეალურადაც წარკვეთავდა, რო იტყვიან ამ ზედმეტ თვისებებს შეიძლება ფაქტიურად დავჯახებოდით სერიოზულ პრობლემებს. ანუ ჩვენი იმ პერიოდისათვის გადარჩენის და დღემდე მოსვლის ესე თქვა თვისებები ესენი იყო და მართლა ამან მოგვიყვანა დღემდე, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ ჩვენ არ გავავითაროთ ჩვენ თავში თავისუფლების და ღირსების ესე თქვა თვისებები. მაგრამ ამ ბავშვებში ეს თავისთავად მომავალი თაობა, რომელიც ემზადება სხვა ეპოქისთვის, ხო? და ეს თვისებები მათში არის განვითარებული. და არის ერთი პრობლემაც უცებ ვიტყვი, რომ როდესაც ჩვენ რაღაცას ვეუბნებით ამ ბავშვებს და უნდა გააკეთო ეს და ისინი რო გვეკითხებიან, რატო უნდა გავაკეთო ეს, ჩვენ ამას ვიღებთ რაღაც ხშირად, არ ვიცი ყოველთვის, მაგრამ ხშირად ვიღებთ შეურაცხყოფად და აი რო თითქოს არ გვაფასებ, როგორ მე შობელს არ უპროტესტებდი, მე ვაკეთებდი იმას მორჩილად, რატომ იპროტესტებ შენ, ადექი და გააკეთე. ან ერთი ან პასუხი არა გვაქვს, რატომ უნდა გააკეთოს რაღაცა და მეორე, თუ გვაქვს პასუხი, იმდენად შეურაცხყოფილები ვართ, რომ არ ვთვლით ღირს ბავშვს, რომ აი აუხსნათ ეს პასუხი. ამიტომ ჩვენ ბავშვთან ურთიერთობაში არ უნდა ვიფიქროთ, რომ ისა, იმიტომ გვისვავს ამ კითხვას, რომ გინდა ჩვენი ჩაჭრა უნდა რაღაცაში.
არამედ უბრალოდ ესეთი ტიპია, რომ აინტერესებს, ტიპი რა გაგებით არ ვიძახი. რა თქმა უნდა, ადამიანის ტიპია, რომელსაც უფრო მეტი აინტერესებს, რომ მოტივაცია ქონდეს, რომ გააკეთოს და ჩვენ ვალდებულნი ვართ მეტი მოტივაცია მივცეთ, მეტად გავერკვეთ, რისთვის ვავალებთ ჩვენ შვილებს. მაგრამ ფსიქოლოგების აზრი ასეთია, რომ თუ კი ბავშვი არის ნერვიული, მაშინ აუცილებელია რომ ჯერ მისმა მშობლებმა იმკურნალონ ამ ბავშვის მშობლებმა. ნუ ესეთი რაღაცა მოსაზრება არსებობს. ანუ გენეტიკურადაც ანუ ეთყობა მშობლისგან მშობლის მაგალითი მოქმედებს ბავშვს. დიახ, მაგრამ ყველაფრის უფლებას ხომ ვერ მივცემთ ბავშვს, თუნდაც იმ თავისი აზრის დაფიქსირებასაც აქვს რაღაცა ზომიერების ფარგლები ასაკთან მიმართებით. ზომიერება სად გადის, რომ ბავშვმა არ იფიქროს, რომ ის არის სამყაროს ცენტრი, მისთვის ყველაფერი არის დასაშვები და თქვათ ნებისმიერია მისი აზრი მისაღები არის უფროსებისთვის, აი რაღაც ზომიერება ხომ არის მშობლებისგან რა შეიძლება აეკრძალოს ბავშვს, რა შეიძლება არ აეკრძალოს და რისი თავისუფლება შეიძლება მიეცეს. აუცილებელია ზომიერება და ბავშვებს თავისთავად ცხადია ყველაფერს უფლებას ვერ მისცემ, მაგრამ აუცილებელი ისაც არის რომ ძალიან ფრთხილად, ძალიან მიყურადებულად, ნაბიჯ-ნაბიჯ მის სუნთქვასთან მიახლოვებულად იცხოვრო მასთან ერთად. გესმით როგორი რაღაცა? ეს არ ნიშნავს ორი, ეს არის ახლა მშობლების ორ ტიპს გამოყოფენ. ერთი ჰიპერაქტიული, რომ ყველაფერს აკონტროლებს და ყველაფერში და იქ ექსპერტებს და იქ ფსიქოლოგებს და იქ მამაოს და აბა როგორ გავზარდო და რაღაცა და ამით ბავშვს რაღაც მომენტში უზღუდავს თავისუფლებას და ერთგვარად ჭყალებში გუდავს და მეორე საერთოდ მინდობილი ყავს ბედის ანაბარა და თქვათ აღზრდელის ანაბარა და თვითონ არ ერევა და ამ შემთხვევაშიც იგივე პრობლემა დგება. ამიტომ თუ კი რამე არის გასაკეთებელი ალბათ მშობლის მხრიდან ეს არის აი განსაზღვრა პრიორიტეტის აი რომ შვილი არის ყველაზე დიდი, ყველაზე მნიშვნელოვანი, ყველაზე მთავარი მოვლენა მის ცხოვრებაში ალბათ არ ვიცი ესე არ არის, იმიტომ რომ როგორი რაღაცა აქეთ არის სამყაროს ესე ვთქვათ როგორ თქვა აი სოციალური ფონი აი ინტერნეტ სივრცე ავიღოთ რომელიც არის ოკეანე რომელიც შეიძლება არასწორი გამოყენების დროს ჩაყლაპოსაც უქადის საერთოდ სამყაროსაც მეორე მხრივ არის საზოგადოება ანუ დღევანდელობა რომელიც აუცილებლად გჭირდება მუშაობა კარიერა იქ რაღაცა ცოტა მეტი აქტიურობა მამა გადაგებული უნდა იყოს იმუშაოს დედასაგერ მთელი ვთქვათ დღევანდელი რეალობა ეუბნება რომ მამაზე ნაკლები არ უნდა იყოს და კარიერაში წინსვლა უნდა კონდეს და ასე შემდეგ ამაში ცუდი არაფერია და თავისთავად ცხადია შეიძლება მოასწროს კიდევაც მაგრამ პრიორიტეტი მაინც ალბათ უნდა იყოს შვილის კონტექსტი აღზრდა რომ ეს შვილი ამ ოკეანესთან ზის ეს ოკეანე კიდე შთანთქვას უქადის ამიტომ მისი მიყურადება ახლოს ყოფნა სანამ ბავშვი მიმღებია სანამ ბავშვი რო იტყვიან სანამ ბავშვს ვაკვირდებით სანამ ის გვისმენს სანამ ის მიყურადებულია ჩვენ შვილებს უნდა უსმინოთ გესმით აი რო უსმენ თავისთავად ცხადია ადვილია მე ნენელა გააკონტროლოს სად გაუყვანოს ზღვარი თორე ეხლა ყველაზე დიდი პრობლემა კიდე აი დღევანდელ დღეს აი თუ დააკვირდით სოციალურ სივრცეში და ტელევიზიაში ძირითადად ახალგაზრდები აი ამ ხელა პრობლემები მოხდა მაგრამ თითქოს არსად არ მოუწევიათ ახალგაზრდები და მათთვის არავის არ უკითხავს რომ აიცით რა გიჭირთ თქვენ აი რა არის პრობლემა აი ხშირად იწევენ ადრე მახსოვს იყო ესეთი გადაცემები ახალგაზრდებს იწევდნენ ასაუბრებდნენ მაგრამ თითქოს ეხლა ნაკლები არ ვიცი თქვენ როგორ თამას არ ვიცი რამდენად სწორად მახსოვს თუ არ ვწდები აი სწორედ აი მოვლენები რომელიც ვახსენეთ წინა საახალწლოდ თქო ყველა რო შეგვწრა გამიკვირდა მაგრამ ძალიან გამიხარდა რომ ნინო ჟიჟილაშვილმა ჩემთვის ერთ-ერთმა უსაყვარლესმა ჟურნალისტმა მოიწვია სწორედ აი ამ ასაკის ახალგაზრდები და მათ უსვამდა შეკითხვებს მათ ეკითხებოდა რატომ ხდება თქვა ის რაც ხდება მაგრამ ეს იყო გამონაკლისი შემთხვევა ხშირად იყოს ანუ ეს დეფიციტი არსებობს ძალიან საინტერესო იყო სხვათა შორის აი მათი მოსმენა ძალიან საინტერესო ბავშვები არიან აი ძალიან საინტერესო იმიტომ რომ რო უსმენ გონია რომ ის რაც შენ წლების მანძილზე გამოიარე და თქვა წვალებით შრომით გამოცდილებით ისწავლე დღეს ისე უცებ ანალიზ გაგიკეთებენ რომ არ ვიცი აი იმდენად ნიჭიერი და კარგი ბავშვები არიან და ძალიან კარგი მომავალი თაობაა აი თქვენთან საუბრისას რას ამბობენ ხოლმე მამო თქვენ ყავთ ძალიან ბევრი ახალგაზრდა მრევლში მთელი უბანი შეიძლება ითქვას რომ ნამდვილად ძალიან დიდი ნაწილი უბნისა წმინდა ბარბარეს ტაძარი მდებარეობს წმინდა ბერი გაბრიელ სალოსის გამზირზე და აი მიმდებარე ტერიტორიაზე ძალიან ბევრი ახალგაზრდა მაცხოვრებელი დადის თქვენთან ალბათ ისინი გესაუბრებიან თავიანთ პრობლემებზე რა უჭირთ რა პრობლემები აქვთ სხვადასხვა პირველი და მთავარი ეს არის ის რომ აი როცა ვერ უგებს მშობელი ვერ უგებს ეკლესია ვერ უგებს საზოგადოება
რაც უნდა მტკივნეული იყოს, ეს უნდა ვაღიაროთ რაღაც მომენტში, იმიტომ რომ ჩვენ რაღაცა სტერეოტიპები გვაქვს, რა სტერეოტიპები, ანუ რაღაცა ერთგვარი ბარიერები გვაქვს, რომ აი მაგალითად გვიჭირს ესეთ, აი შენ ვეუბნებით, შენ იცი რა, მოდი ფორმაში მოდი ჯერ და მე მოდი და აქ დადექი. შენ მოდი ჯერ ეს მოიხსენი რაღაცა, შენ მოდი თმები მოწესრიგდი და მე არ უნდა აი რატო ვერიგებენ, რატო მელაპარაკები შენ მე ესე ზევიდან და რაღაცა უკვე რაღაცა პირობებს რატომ იყენებ, ხო? ქრისტე კეთროვანებს ეხვეოდა და კურნავდა, ხო? ანუ შენ თუ ჩემი შვილი ესეთი მიმიღე მე და მე დაგელაპარაკები და იქნებ მე რაზე ვარ წამსვლელი, იქნებ მე მთლიანად შევცვალო ჩემი ცხოვრება. ამიტომ აი ძალიან მნიშვნელოვანია თავარი ბარიერები ალბათ ჩემის აზრით ეს არის რომ მათ არ უსმენთ იმისეთებს როგორებიც არიან. ჩვენ ხო აი მაგალითად ჩვენ ხო რაღაც მომენტში მივატოვეთ ისინი, ანუ ვერ მოვიცალეთ. იქ სამსახური, ეხლა კი რეალობაა და არავის რატო წავიდა იქ საზღვარგარეთ დედა, რატო მუშაობს დედაღამე მამა, ჩვენ ამათ ხო ბრალს არ ვდებთ, იმიტომ რომ გამომდინარე გაჭირვებიდან, მაგრამ ამ ბავშვსაც არ უნდა დავდოთ ბრალი, იმიტომ რომ ის დარჩა ამ ოკეანესთან, ინფორმაციულ ოკეანესთან მარტო და მან თვითონ მოახდინა ადაპტაცია ამ რეალობაში. და რაღაცა ფსევდოკულტურებს ეზიარა, რაღაცებს ეძებდა, გესმით? რაღაც მომენტში ეკლესიაშიც დადიოდა, მაგრამ რაღაცა პასუხი იქაც ვერ მიიღო. ეს აუცილებლად უნდა ვაღიაროთ, რომ რაღაც მომენტში ჩვენც არა გვაქვს პასუხი. განა ეკლესიას არაა, განა ქრისტეს არა აქვს. მაგრამ მე როგორც ხდელ შეიძლება არ მქონდეს, იმიტომ რომ უნდა ვაღიაროთ, რომ ჩვენთან ხშირად მოდიან მშობლები და ჩვენ ვერ ვეუბნებით საკადრის პასუხს მათ. რატო? იმიტომ რომ მე აუცილებლად მჭირდება ეს, იმიტომ რომ ეს კითხვები ძალიან მალ-მალე მოდის, ანუ ჩქარია ეს პროცესი და ძალიან აქტუალური თემებია და მე მჭირდება აუცილებლად მუდმივი ლოცვა, მუდმივი შრომა, მუდმივი კითხვა, მუდმივი გამოცდილება, რომ რაღაცა ერთი კითხვა მაინც რო იტყვიან ღვთის მადლითა და წყალობით მოვიძიო და ამ ადამიანს მივცე. მე თუ მოვდუნდი და ვთქვი, რომ იცი რა, მე მაქვს უკვე პოზიცია, ილოცე, იმარხე და ყველაფერი კარგად იქნება, არ იქნება კარგად. მე პასუხი უნდა მივცე ადამიანს, ადამიანური გესმით? ამიტომ აი ეს მომენტი, აი ეხლა მეუფემაც კარგად მოუწოდა, რომ გასვლა რას ნიშნავს? მაგალითად ქუჩაში გასვლას კი არ ნიშნავს, მეტაქტიურობას ნიშნავს, რომ მეტი პასუხის მოძიებას. ეს ძალიან რთული პერიოდი გვაქვს, ხო ჩვენ არ შეიძლება რომ დავდგეთ და ვთქვათ, რომ ჩვენ პასუხები გვაქვს და ისე ველაპარაკოთ ადამიანებს, რომ თითქოს ჩვენ ყველაფერზე მზა პასუხები გვაქვს. კი, ქრისტეს ეკლესიას, ქრისტეს სხეულს აქვს პასუხები, მაგრამ მე როგორც თანამედროვე მღვდელს არ მაქვს. მე მჭირდება ამაზე ძალიან დიდი ძალისხმევა. ამიტომ ჩემი პირდაპირ მოვალეობა არის, რომ მე მეტად მუშაობ ჩემ თავზე, რომ მათ პასუხები გავცე, რომ ეს ბავშვები არ დაგვჩეს ისე უყურადღებოდ და მიტოვებულად. დიახ, აი წერან ახსენეთ მამაო, დროის სიმწირე, ვთქვათ, არ გვაქვს დრო და აი ბავშვებთან მიმართებით რომ ვთქვათ, დროის სწორად გამოყენება რამდენად მნიშვნელოვანია, იგივე ჩართულობა მათი რაღაცა სხვადასხვა აქტივობებში, აქვე ალბათ სოციალური ფონის პრობლემაც იჭრება, იმიტომ რომ ყველას არ აქვს ამის საშუალება, რომ ვთქვათ, დაკავებული იყოს მისი შვილი, ატაროს რაღაცა გარკვეულ წრეებზე. აქვე კიდე მეორე პრობლემა ჩნდება, აი სტერეოტიპებზე ვსაუბრობთ. ხშირად არ გსმენიათ ირგვლივ, რომ აი ჩემი ბავშვობის ოცნება იყო, მე ვერ ავიხდინე და ახლა მინდა რომ ჩემმა შვილმა, ვთქვათ, გამოვიდეს მოცეკვავე, ისწავლოს კადრაკი. ამასაც ხშირად აქაც ხომ არ ვუშვებთ შეცდომებს, რომ თითქოს ვაძლევთ თქვათ რაღაცა გარკვეული ტიპის ცოდნას, განათლებას, მაგრამ მათ კი არ უსმენთ რა უნდა. ჩვენ რა გვინდა, ან რა ვერ ავიხდინეთ, ან რა კომპლექსები გვაქვს, იმას ვახორციელებთ ჩვენ შვილებში და ხშირად უფრო ჩვენ რაღაცა მესაკუთრის განწყობები გვაქვს შვილებთან დამოკიდებულებაში, ვიდრე ის რომ ის ცალკე აღებული სხვა პიროვნება, უბრალოდ სხვა რეალობის შემზადება. ჩვენში გაჩნდა და ჩვენ ვზრდით მას. აი ესეც პრობლემაა მე მგონი. ბევრი შრე იყო თქვენ კითხვაში, ამიტომ მე ბოლოს ვეცდები რომ პასუხი გავცე. აი რაც შეეხება პროფესიის არჩევას, აი დღეს ახლა გამოცდების პერიოდია და ალბათ ძალიან აქტუალურია რომ ამ ბავშვებს ცოტა დავეხმაროთ, იმიტომ რომ წარმოიდგინეთ, სკოლა და სოციუმმა და ოჯახმა ჯერ ვერ მივეცით ისეთი რეალობა, რომ აირჩიოს დღეს ძალიან დიდი პრობლემაა, რომ აირჩიოს სად ჩააბაროს. და მე ამაზე ამათ ვეჩხუბებით, რომ როგორ ამდენი ხანი როგორ ვერ აირჩიე პროფესია და ხო, ამ დროს ჩვენი თაობა როგორ იყო, რომ აუცილებლად კარგი სწავლა, კარგი ნიშნები, კარგი ჩაბარება, კარგი ოჯახი, კარგი სამსახური. და სამედიცინოზე ჩაბარება. ხო, და ეს ყველაფერი რაღაცა წარმატებულობა იყო ზოგადად. მაგრამ დღეს სხვანაირი ცხოვრებაა. დღეს შეიძლება ადამიანმა რამოდენიმე პროფესია აირჩიოს, რამოდენიმე განისწავლოს და საერთო ჯამში საბოლოო სხვა პროფესიით იმუშაოს.
გესმით? ანუ თანამედროვე რეალობა სულ სხვა არის. ამიტომ ბავშვს არ უნდა შეუქმნათ, რომ აი გამოცდები დაიწყება ეხლა და აბა შენ იცი შაქ მეორედ მოსვლა თუ ვერ ჩააბარე დაღუპულები ვარ, აბა ასე თქვენ, ნათესავები და ასე შემდეგ. არა, ეს იწყებს ბავშვის სვლას, წარმოგიდგენთ, პირველ ნაბიჯებს დგავს და ეხლა თავიდან რომ სტრესი თუ ვიწყებთ ამასთან, აი გამოცდა. არ ჩააბარებს და ნუ ჩააბარებს, ან სადაც მოხდება, მთავარია რომ განწყობა კონდეს, რომ მთელი ცხოვრება უნდა ისწავლოს, ემზადოს. ის კი არა რომ სულ გაიმარჯოს, არამედ დამარცხების ადგომის უნარები კონდეს. აი დღევანდელ ბავშვს ესე ვთქვათ ანიჭებენ ესეთ მნიშვნელოვან 4 კომპონენტს რა, რომელიც მინდა რომ აღვნიშნო, ეხლა ამოვიკითხე და მაგიტომ. ეს არის კომუნიკაცია, ეს არის კორპორაცია, ანუ ჯგუფური მუშაობა, კრიტიკული აზროვნება და კრეატიულობა. წარმოიდგინეთ 4-ვე ფაქტორი, გინდა კომუნიკაცია, გინდა ჯგუფური მუშაობა. ეს არის ზუსტად წარმოიდგინეთ ამ კომპიუტერიდან ამ ბავშვის წამოყვანა რაღაც მომენტში და ჩართულობა მშობელთან ურთიერთობაში, ჩართულობა სკოლასთან ურთიერთობაში, ჩართულობა ეკლესიასთან ურთიერთობაში და მისი კომუნიკაცია, მისი მუდმივად კრეატიულობა, კრიტიკული აზროვნება, ხო რომ დაგისვას კითხვა ძალიან კარგია რომ დაგისვას და შენ ამ დროს რომ დაჯექი და გააკეთე რო გეუბნები წადი და გააკეთე. ხო, ან მაგალითად სკოლაში ხო ჯგუფური მოქმედება არ გადაიწერო. პირიქით მიეცი ჯგუფს საშუალება რომ გადაიწერონ ერთმანეთისგან, იმუშაონ ერთად და შედეგი დაგიდონ გუნდურად, ხო? ან მაგალითად კრეატიულობა დღეს ძალიან ისეთი თემაა, ხო? შეიძლება ბავშვი კრეატიულობის გულისთვის სკოლიდან გამოაგდონ და ფსიქოლოგთან გააგზავნონ, იმის გამო რომ რაღაცა სხვანაირი სურათი დახატა, ხო? რაღაცა სხვანაირად შეხედა მოვლენას და შენ დედა დაიბარემ და შენ იცი რა ფსიქოლოგთან მიდი. გესმის? აი ესეთი რეალურად ბავშვები ძალიან ცუდ რეალობაში მოხვდნენ და მარტონი რჩებიან რაღაც მომენტში. კი ძალიან ბევრი მშობელია, რომელიც ძალიან კარგად უდგება ამ ყველაფერს და იმადგან ვიცით ჩვენ და ისინი დებენ დასკვნებს და ძალიან ბევრი მოძღვარია, რომლისგანაც ჩვენ ამას ვიგებთ. ბევრი მასწავლებელი, რეალურად ესე ძალიან მნიშვნელოვანია, ასევე ძალიან დიდ დროს პრობლემა ატარებენ. განაცუდი მასწავლებლები არიან. უბრალოდ იმდენად კარგად ვითარდა, რომ მართლა დღეს სკოლა უძლურია. ეს უნდა ვაღიაროთ და რეალობას გვეუბნება. ამიტომ ბავშვები ხა წარმოგიდგენთ სკოლა გვერდზია რაღაც მომენტში, ხო, ბოლომდე ვერ აკეთებს თავის ფუნქციას. ჩვენ ოჯახი გვიჭირს სკოლის გარეშე და ეკლესიის გარეშე. ეკლესიაც ისია თუ ესე ცდილობს, მაგრამ დღეს ზუსტი პასუხები ასე ვთქვათ დღევანდელი, იმიტომ ჩქარა ვითარდება, იმიტომ კი რა ეკლესია სუსტია. ამიტომ ბავშვი არ უნდა მივატოვოთ მარტო და მას არ უნდა ვეჩხუბოთ, რომ შენი ბრალია ეს ყველაფერი ესე რო ხდება. დიახ, მამო, ძალიან ხშირი არის ხოლმე შემთხვევა, როდესაც აი სწორედ განათლებული და შეძლებული ოჯახის შვილები აი გამოირჩევიან ხოლმე აი ესეთი რაღაცა აგრესიულობით და აცდებიან ხოლმე გზას, ასე ვთქვათ, არის ტერმინი რომ ვიხმაროთ. იმის გამო რომ აი მთელი ცხოვრება მათ მშობლები ყველაფერს ესე ხელდახელ ახვედრებდნენ, ვთქვათ, დასვეს სადმე უმაღლეს სასწავლებელში, ისე რომ ამბავს არ გადაულახავს ეს ბარიერი და სირთულე თავისით. შემდეგ სამსახური უშოვეს, მანქანაც უფრო ადრე უყიდეს ვიდრე სხვებს და ანუ რამინდა გკითხოთ, რამდენად მნიშვნელოვანია რომ მოზარდმა და თუნდაც აი პატარა 4, 5, 6 წლის ბავშვმაც რაღაცა პატარა სტრესები და პრობლემები თვითონვე გადალახოს, რომ შემდგომი ცხოვრებისთვის იყოს მზად. ძალიან მნიშვნელოვანია ელისაბედ, მაგრამ იცით რა არის, მე ახლა არ მინდა რომ რაღაცა კონკრეტული ჯგუფი გამოვყო, მაინც რომ აი ესე ზოგი ისე იზრდება, ზოგი ესე იზრდება, ზოგი მდიდარ ოჯახში იზრდება, ზოგი ღარიბ ოჯახში, მაგრამ ყველგან არის ღმერთი, ყველგან წვდება ღმერთი მათ და მერწმუნეთ რომ რაღაცა ყველა ღმერთი ყველას მოიყვანს. და ზოგადადაც ალბათ გამოსავალზე როცა ვისაუბრებთ, ერთადერთი რაც შეიძლება ითქვას, რომ ჩვენი კუთხით არ შეიძლება რამე ბარიერების შექმნა, არ შეიძლება რამე ჯგუფებად შექმნა ამ ბავშვების. ვიღაცა როკს უსმენს თუ ვიღაცა ჯაზს ძალიან კარგი ბავშვები არიან. აი იმ დღეს რეპერი ლაპარაკობდა იმაში ტელევიზორში და იმდენად კარგად ჩამოაყალიბა ქრისტიანული სოფხედველობა, მერწმუნეთ რომ არ ვიცი, შეიძლება დღეს ბევრმა არ ვიცოდეთ როგორ და რანაირად. გავლილი აქვს რაღაც მომენტში და ბავშვი ეძებდა რაღაცას. და ამის გამო რომ ის რეპს უსმენს, ხო, როგორ შეიძლება ხა ჩვენ ვთქვათ რეპს არ მოусვინო, მერე მოდი და მერე გაზიარე. არ შეიძლება წითლად. ამიტომ გავანებოთ თავი მათ, როგორც უნდა ისე მოიცენ, უბრალოდ მოვიდნენ ჩვენთან. და კიდე ერთი მომენტია ალბათ მნიშვნელოვანია, რომ ქრისტე მოდის და ულტიმატუმებს არ უყენებს არავის. ქრისტე იხუტებს და მერე აძლევს ყველას და მერე ყველა მზად არის. ის კი არა რომ თამაში ეჭრას ან რაღაცა ჩაიცვას, სიკვდილზე მიდიან მისი გულისთვის. და შეუძლებელია რომ ეს რაღაც მომენტში ჩვენ რაღაცას შევცვალოთ რა. ერთი მულტფილმია თუ არ ვწდები რუსული ყინულის დედოფალი თუ გაყო ბავშვობაში ალბათ ყველას გქონდა, მაინც რუსულია არ მინდოდა მეხსენები, მაგრამ მიყვარდა ეს მულტფილმი, რომ ეს ყინულის დედოფალი მოიტაცებს კაიკვია იმ ბიჭს და ეს გერდა მთელი მულტფილმი ეძებს ამ ბავშვს და ბოლოს რითი გადარჩება, რომ ჩაეხუტება ამას და იმას ყინულის გული ამოვარდება
გამაყინული გულიდან და გათბება. ასე რომ ჩვენ ამ ბავშვებს კი არ უნდა ვეჩხუბოთ, რომ ესეთები ხართ, ისეთები ხართ. ჩვენ თვითონ სიყვარულით უნდა ავინთოთ, ჩვენ თვითონ უნდა ვეძებოთ გამოსავალი, ანუ როგორც ეძებს, ესე არ არის რომ ჩვენ გამოსავალი გვაქვს მათთვის, არ გვაქვს ჩვენ პასუხი მათთვის. ვეძებოთ, ვიპოვოთ გამოსავალი და გავთბეთ ჩვენ თვითონ. მერე ჩავეხუტოთ ამ ბავშვებს და აუცილებლად მერწმუნეთ რომ მათი გული გათბება და ჩვენზე მაგარი ქრისტიანები იქნებიან, ჩვენზე მაგარი ქართველები იქნებიან და ჩვენზე მაგარი ადამიანები. და ისედაც არიან უკვე, ისედაც არიან მართლა დაალოცოს. მამა, ღმერთმა გისმინოთ, ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. მაყურებელ შევახსენოთ, გადაცემის სტუმარი იყო წმინდა ბარბარეს სახელობის ტაძრის მღვდელმსახური დეკანოზი გურამ ჭარელაშვილი. დავბრუნდით პირდაპირ ეთერში კიდევ ერთხელ ყველას მოგესალმებით, ვინც ახლა შემოგვიერთდით. 24 მარტს ტუბერკულოზთან ბრძოლის მსოფლიო დღე აღინიშნება. ამასთან დაკავშირებით საქართველოში დაგეგმილია კამპანია, რომლის ძირითადი სლოგანიც არის დაამარცხე შენ ტუბერკულოზი, დაეხმარე სხვას. თემაზე სტუდიაში ისაუბრებენ სათემო ორგანიზაციის ახალი ვექტორი დირექტორი კოკა ლაბარტყავა და ამავე ორგანიზაციის სოციალური მუშაკი და კოორდინატორი თამარ კაკულია. ძალიან დიდი მადლობა რომ გვესტუმრეთ. დილამშვიდობისა. მოგესალმებით, დიდი ასევე მაყურებელს ვეთყვი რომ ბატონი კოკა წარმოადგენს ტუბერკულოზით დაავადებულ პაციენტთა კავშირის წარმომადგენელი. დიახ, ახლა ვართ. ბატონო, მოგესალმებით, დიდი მადლობა რომ მოგვიწიეთ. დიდი მადლობა თქვენ სტუმრობისთვის. რაც შეეხება საინფორმაციო კამპანიას, საინტერესოა რა არის მიზანი საინფორმაციო კამპანიის და თქვენთან ერთად კიდევ ვინ არის ჩართული? ორივესთან მექნება ეს შეკითხვა. დიახ, საინფორმაციო კამპანიები და ზოგადად ასე ვთქვათ, ჩვენი სათემო ორგანიზაციის საქმიანობა მიმართულია იქითკენ, რომ ადამიანებს, ასე ვთქვათ, მოწყვლად ჯგუფებს მივაწოდოთ მათთვის სასიცოცხლო მნიშვნელობის სამედიცინო სოციალური სერვისები. შესაბამისად, ჩვენი ორგანიზაციების, ასე ვთქვათ, სამიზნე არის ამ ქვეყნის მოსახლეობის, მათ შორის მოწყვლადი ჯგუფების ისეთი როგორც არის ნარკოტიკების მომხმარებლები, მათ შორის აივდადებითი ადამიანები, ტუბერკულოზით დაავადებული ადამიანები, ამ ადამიანებისთვის ასე ვთქვათ, სერვისის მიწოდება, ინფორმირებულობის ამაღლება ზოგადად ასე ვთქვათ, დაავადებებთან მიმართებაში და მათი გაჯანსაღების და საზოგადოებაში ინტეგრაციის ხელშეწყობა. ჩვენი ორგანიზაცია ახალი ვექტორი 2006 წლიდან ასე ვთქვათ, ახორციელებს საქმიანობას, რომელიც ჩვენი ორგანიზაცია არის თავად სათემო ორგანიზაცია, ანუ ხას უსვავ ისევე როგორც პაციენტთა კავშირი ხას უსვავ იმას, რომ ასეთ სათემო ორგანიზაციებში ძირითადად დაკავებული არიან ის ადამიანები, ვისაც წასულში შეეხო ესა თუ ის პრობლემა და ამ ადამიანების ასე ვთქვათ ჩართულობა საკუთარი თავის წინაშე არსებული პრობლემების იდენტიფიცირებაში, შემდეგ უკვე მათ აქტუალიზაციაში და გადაჭრაში, ასე ვთქვათ, ეს ასეთი ორგანიზაციები მნიშვნელოვან როლს თამაშობენ, ისევე როგორც სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაციები. კიდევ ვინ არის ჩართული საინფორმაციო კამპანიაში? თამარ, თქვენ მინდა გკითხოთ. მოგესალმებით, მიესალმებით ტელემაყურებელს. როგორც აღნიშნეთ, 24 მარტი ტუბერკულოზის შესახებ ცნობიერების ამაღლების საერთაშორისო დღეა, რასთან დაკავშირებით სათემო ორგანიზაცია ახალი ვექტორი პაციენტთა კავშირთან ერთად გეგმავს გარკვეულ კამპანიას. კამპანიის შემოერთება შეუძლია ნებისმიერ არასამთავრობო ორგანიზაციას და ჩართვა შეუძლიათ მიიღონ მონაწილეობა ჩვენს მიერ დაგეგმილ სხვადასხვა აქტივობებში. სხვადასხვა ორგანიზაციათა გარკვეულმა ნაწილმა გამოთქვა უკვე მზაობა, თუმცა ჯერ სრული სია არ გვაქვს ვინ ჩაერთვება ამ კამპანიაში. შესაბამისად, როდესაც უკვე ყველა მათგანი განაცხადებს თანხმობას, შემდგომში უკვე გახდება ეს საჭირო. ზოგადად მინდა შევეხო აღნიშნულ დღეს სამწუხაროდ საზოგადოებაში მიმღებლობა ჯერ კიდევ არ არის ტუბერკულოზით დაავადებული პაციენტების. ეს სწორედ განპირობებულია იმ ფაქტორით, რომ მათ არ აქვს სათანადო ინფორმაცია ზოგადად დაავადებასთან დაკავშირებით, დაავადების გავრცელების გზასთან დაკავშირებით, რის გამოც ხშირად ტუბერკულოზით დაავადებული ადამიანები ხდებიან დისკრიმინაციის და გარიყვის ობიექტები. სწორედ ამის შემცირებას ემსახურება აღნიშნული დღე. უნდა მივაწოდოთ მოსახლეობას ინფორმაცია, რომ ტუბერკულოზი ზოგადად არის ინფექციური დაავადება და ვრცელდება ჰაერის საშუალებით. თუმცა სწორი და რეგულარული მკურნალობის პირობებში ტუბერკულოზით დაავადებული ადამიანი არ წარმოადგენს საფრთხეს გარშემო მყოფებისთვის და აქედან გამომდინარე
განსაკუთრებული მნიშვნელობა ენიჭება მკურნალობის პროცესს, რომ მკურნალობა იყოს უწყვეტი, უნდა აღვნიშნო, რომ გარკვეულ სირთულეებთან არის დაკავშირებული, იმიტომ რომ საკმაოდ ხანგრძლივი პროცესია ტუბერკულოზის მკურნალობა. კეთილი. სოფლიო აღნიშნავს, როგორც ჩვენ საუბრის დასაწყისში ვთქვით ამ დღეს და არც დიდი ხანი არ არის პრინციპში, რაც საქართველოში შეუერთდა, ხო? აი ამ კუთხით ახსენეთ, რომ სტიგმა, დისკრიმინაციის პრობლემა მაინც არსებობს ქვეყანაში. აი რა შეიცვალა ბოლო დროს, აი ამ აქტივობებით, რომელსაც თქვენ ყოველწლიურად და არა მხოლოდ 24 მარტს ახორციელებთ ხოლმე და სტატისტიკის შესახებაც რომ გვესაუბროთ, საინტერესო იქნება, რა ვითარებაა დღეს. ტუბერკულოზის სამწუხაროდ როგორც საქართველოსთვის, ასე ვთქვათ, დღესდღეობით, ასევე სოფლიოსთვის არის გამოწვევა და იგი შედის სიკვდილობის გამოწვევის მიზეზთა შორის ათეულში 2016 წლის მაჩვენებლებს გეტყვით, სოფლიოში გლობალურად 10 მილიონი ადამიანი დაავადდა ტუბერკულოზით და სამწუხაროდ მათ შორის 1.7 ასე ვთქვათ გარდაიცვალა. რაც შეეხება საქართველოს, იგივე 2016 წლის მაჩვენებლებით შემიძლია გითხრათ, რომ ქვეყანაში 3000-ზე მეტი ადამიანი დაავადდა და შესაბამისად მიუხედავად ამისა, რომ ასე ვთქვათ, ჩვენს ქვეყანაში პრობლემაა, გავრცელების მასშტაბი ასე ვთქვათ მაღალია, ყოველწლიურად ასე ვთქვათ იკლებს ტუბერკულოზის ახალი შემთხვევების რაოდენობა, მაგრამ ჩვენი ქვეყანა ევროპის მაჩვენებლებს მნიშვნელოვნად აღემატება და ავადობის ახალი შემთხვევების თვალსაზრისით, როგორც უკვე აღინიშნა, ასე ვთქვათ, ეს შესაბამისად ჩვენი ვისი ბრალი არის ეს, რომ ესეთი სტატისტიკა ჩვენთან უფრო რთულადაა საფრთხე. ბევრი ფაქტორის ალბათ, მაგრამ ისევ და ისევ ინფორმაციის ნაკლებობის მათ შორის შეიძლება იყოს. ეს უნდა მეთქვა, სწორედ საგნიშნა თამუნამაც სამწუხაროდ ინფორმაციის ასე ვთქვათ არარსებობა ზოგ შემთხვევაში იწვევს იმას, რომ ჩვენ თავიდან ვერ ვიძლებთ ისეთ ინფექციურ დაავადებებს, როგორც არის ტუბერკულოზი, აივშიცი, ასე ვთქვათ, C ჰეპატიტი და ასე შემდეგ. სწორედ ჩვენი კამპანია ინფორმირებულ საზოგადოების ცნობიერების ამაღლებაზეა მიმართული და აქეთ არის დღესდღეობით ასე ვთქვათ ჩვენი ერთ-ერთი ვექტორი მიმართული, რომ საზოგადოებაში ინფორმირებულობის დონე გავზარდოთ. ძალიან კარგი ის არის, რომ ჩვენს ქვეყანაში სასიცოცხლო მნიშვნელობის მკურნალობა, ასე ვთქვათ, ხელმისაწვდომია ადამიანებს აქვთ შესაძლებლობა, ასე ვთქვათ, საკუთარი სტატუსის გამოვლენის და შესაბამისად არსებობს გამოსავალი, ესეც ძალიან კარგია, დაავადება განკურნებადია და შესაბამისად ჩვენ თუ დროულად, ასე ვთქვათ, გამოვავლენთ საკუთარ სტატუსს, გვაქვს შესაძლებლობა, რომ ამ დაავადებისგან, ასე ვთქვათ, განვიკურნოთ. რაც შეეხება კამპანიას, როგორც უკვე აღინიშნა, მთელი ქვეყნის მასშტაბით გაიმართება, ანუ თბილისსა და ზოგიერთ რეგიონში თვითონ კამპანიის კომპონენტებს რაც შეეხება, ჩვენ ამ შემთხვევაში ხაზს უსვავთ, თავიდან აღნიშნეთ ეს თვითონ იმ ადამიანების, ასე ვთქვათ, ჩართულობას დაავადებასთან ბრძოლაში, ვინც საკუთარ თავზე გადაიტანა ეს პრობლემა, ვინაიდან, ასე ვთქვათ, მათთვის ყველაზე კარგად არის ცნობილი აი ამ დაავადების, ასე ვთქვათ, სიმძიმე და ამ დაავადებასთან ბრძოლის მეთოდებიც მისთვის ყველაზე კარგად არის ნათელი. შესაბამისად, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მათი ჩართულობა, სათემო ორგანიზაციების ჩართულობა ამ პროცესში ძალიან მნიშვნელოვანია. და განკურნებული ადამიანის მაგალითი ყოველთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი, მათთვის, ვინც ახლა ებრძვის, ვთქვათ, ამ დაავადებას. დიახ, ნამდვილად ესეა და სწორედ ამ ადამიანებს შეუძლიათ ითამაშონ მნიშვნელოვანი როლი, როგორც საკუთარ, ასე ვთქვათ, პრობლემასთან ბრძოლაში, ასევე დანარჩენებს დაიხმარონ სხვა ადამიანებს. დიახ, ეს რა თქმა უნდა ძალიან კარგია,
რომ 24 მარტი ერთი დღე არის გამოყოფილი კონკრეტულად ტუბერკულოზთან ბრძოლის დღედ არის გამოცხადებული და მთელი მსოფლიო აღნიშნავს ჩვენც მუერთდებით, მაგრამ საინტერესოა სხვა პროექტებსაც ხომ არ გეგმავთ თამარ თქვენ მინდა გკითხოთ ამ მიმართულებით, რასაც ქვია ტუბერკულოზთან ბრძოლა. და ცნობიერების ამაღლება ასევე. კი ბატონო. გიპასუხებთ 2017 წლიდან სათემო ორგანიზაცია ახალმა ვექტორმა და პაციენტთა კავშირმა დაიწყო ახალი პროექტის განხორციელება, რომელიც გულისხმობს ტუბერკულოზით დაავადებული პაციენტების მხარდამჭერი სერვისებით უზრუნველყოფას. შეიქმნა სამწუხაროდ ჯერჯერობით ეს პროექტი არის საპილოტო, თუმცა ჩვენ დიდი იმედი გვაქვს, რომ გავრცელდება და გაგრძელდება. პროექტი თავდაპირველად ხორციელდება 5 რეგიონში: თბილისში, რუსთავში, ქუთაისში, ბათუმში და ზუგდიდში. პროექტის ძირითად მიზანს წარმოადგენს სწორედ ტუბერკულოზით დაავადებული პაციენტების მხარდამჭერა, რომ გაუმჯობესდეს მათი მკურნალობაზე დამყოლობის მაჩვენებელი. ხშირია შემთხვევები, როდესაც მკურნალობის სპეციფიკიდან და ხანგრძლივი პერიოდიდან გამომდინარე პაციენტები მოულოდნელად წყვეტენ მკურნალობას, რაც მეტად პრობლემატური საკითხია. სწორედ ამიტომ შექმნილია მულტიდისციპლინარული გუნდები სოციალური მუშაკის, ფსიქოლოგის და თანაბარ განმანათლების შემადგენლობით და ისინი ახდენენ პაციენტების საჭიროებების შეფასებას, რამაც შეიძლება შემდგომში უკვე განაპირობოს მკურნალობის შეწყვეტა და ამ მიმართულებით ახორციელებენ სხვადასხვა აქტივობებს. აქ განსაკუთრებით მნიშვნელოვანია უკვე ჩვენ ვახსენეთ ყოფილი პაციენტის როლი. ამ პროექტში ჩართულები არიან ყოფილი პაციენტები, მათ ყველაზე უკეთესად იციან თუ რა პრობლემებს და დაბრკოლებებს აწყდებიან მკურნალობის პროცესში პაციენტები და შესაბამისად მათი ჩართულობა ამ პროცესში განსაკუთრებულად მნიშვნელოვანია. იმიტომ რომ ზოგადად მკურნალობის პროცესი შეიძლება სხვადასხვა ფაქტორებმა განაპირობოს. მკურნალობის შეწყვეტა შეიძლება იყოს ფსიქოლოგიური, სოციალური, მძიმე სოციალური, ეკონომიკური მდგომარეობა, უმუშევრობა, უსახლკარობა და ასე შემდეგ. სწორედ აქედან გამომდინარე ამ ადამიანებს სჭირდებათ ყველაზე მეტად თანადგომა და მხარდაჭერა. და მინდა ვისარგებლო შემთხვევით და მადლობა გადაუხადო ყველა იმ ადამიანს, ვინც მკურნალობს, მიუხედავად ამ სირთულეებისა, ისინი ზრუნავენ არა მხოლოდ საკუთარ ჯანმრთელობაზე, არამედ საკუთარი მკურნალობით ხელს უწყობენ საზოგადოების ჯანმრთელობას. განსამგარემო შექმნა ზოგადად. სოციალური მუშაკის როლი კონკრეტულად რა არის, შეგიძლია ამაზე ვთქვათ? რა თქმა უნდა, სოციალური მუშაკი აფასებს იმ საჭიროებებს, რაც პაციენტს აქვს მკურნალობის პროცესში, რამ პრობლემებს შეუშალოს, შეიძლება ხელი ეს იქნება სოციალური ფაქტორები. შეფასების შედეგად პაციენტის ჩართულობით ისაზღვრება სპეციალური ინდივიდუალური სამოქმედო გეგმა, რომლის მიხედვითაც პაციენტთან ერთად ხდება სხვადასხვა აქტივობების განხორციელება. ეს იქნება სხვადასხვა სოციალურ სერვისთან დაკავშირება თუ არასამთავრობო სექტორის მიერ მიწოდებული სერვისებით სარგებლობა. საკმაოდ ძვირად ღირებულია, როგორც ვიცით, ამაზეც გსურს რომ გააკეთოთ აქცენტი. ეს შეიძლება ბევრისთვის არ არის რომ საქართველოში ტუბერკულოზით მკურნალობა არის აბსოლუტურად უფასო. მთავარია პაციენტების მონდომება, რომ ისინი განიკურნონ და ტუბერკულოზი არ არის განაჩენი. რეგულარული მკურნალობის პირობებში ტუბერკულოზი არის განკურნებადი. ბევრია შემთხვევა, როდესაც პაციენტი წყვეტს მკურნალობას. კი, სამწუხაროდ ბევრია ესეთი შემთხვევების რაოდენობა და დღეს ტუბერკულოზის სფეროში ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა სწორედ ეს არის, რომ აი ძალიან მძიმე მკურნალობის გამო პაციენტები ხშირად ატოვებენ მკურნალობას და როგორცაც ამ უნდა აღნიშნა, ამ მკურნალობის შეწყვეტის სხვადასხვა ფაქტორი არსებობს. ეს არის სოციალური ფაქტორები სამწუხაროდ ერთ-ერთი ისევე როგორც ფსიქოლოგიური, ასე ვთქვათ, დატვირთვა ამ ადამიანების, შეიძლება იყოს ეკონომიკური ფაქტორები, სწორედ როგორც აღინიშნა, აი ამ გვერდითი დამატებითი პრობლემების მოგვარებისკენ არის მიმართული ძალისხმევა ამ პროექტის და საქმიანობის ფარგლებში და ამ ეტაპისთვის მიუხედავად იმისა, რომ არ არის დიდი ხანი, ასე ვთქვათ, აი ამ პროცესში ჩვენი ჩართვის და შესაბამისი, ასე ვთქვათ, ღონისძიებების განხორციელების, როდესაც ჩვენ ასე ვთქვათ, კომპლექსური ხედვით განვიხილავთ საკითხს, მიუხედავად ამ მცირე დროისა, გვაქვს საკმაოდ კარგი მაჩვენებლები და იმეც ვიტოვებთ, რომ თუ მომავალშიც პაციენტების, ასე ვთქვათ, ყოველმხრივი პრობლემები იქნება განხილული, ჩვენ გავზდით დაავადების განკურნების მაჩვენებელს. კეთილი. თქვენ ახსენეთ, რომ თბილისის გარდა თუ არ ვცდები 5 რეგიონში ქალაქში რუსთავში მოიცავს რეგიონს. თუ აპირებთ სამომავლოდ მოიცვათ მთელი საქართველო, რადგან
ძირითადად ეს აქტივობების განხორციელება ხდება ხოლმე დედაქალაქში და უმრავლეს შემთხვევაში რამდენიმე სხვა დიდ ქალაქში და ვიცით რომ სამწუხაროდ არსებობს ის კონტრასტი დედაქალაქსა და რეგიონს შორის და მათთვის ინფორმაციის მიწოდებას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და აი თუ აპირებთ უფრო მეტად გააქტიურდეთ ეს არამარტო რამოდენიმე რეგიონის მთლიანად ქვეყნის პრობლემაა შესაბამისად ნუ ჩვენი ძალისხმევა ასე ვთქვათ მთელი ქვეყნის მასშტაბით გავრცელდება აქედან გამომდინარე მე ერთ ფაქტს მინდა გავუსვა ხაზი რომ დღესდღეობით საქართველოში ასე ვთქვათ კიდევ ერთხელ აღნიშნავ იმას რომ კუკუნალობა ხელმისაწვდომია და უნდა ვისარგებლოთ ამით და შესაბამისად აი ამ კამპანიის ასე ვთქვათ მთავარი მიზანია რომ мотивация გაუზადოთ ადამიანებს რათა ჩაერთონ კუკუნალობაში და შესაბამისად ჩვენი კამპანია მთელი ქვეყნის მასშტაბით გაიმართება თუ შეიძლება კამპანიის კომპონენტებსაც ასე ვთქვათ გავუსვათ ხაზს როგორც უკვე აღნიშნეთ ჩვენი მთავარი აქცენტი კეთდება იმაზე რომ ასე ვთქვათ პაციენტების როლი გაიზარდოს ამ პროცესში შესაბამისად პირველი კომპონენტი დღის პირველ ნაწილში ორი ნაწილისგან შედგება კამპანია ჩვენ სწორედ პაციენტებთან ჩავატარებთ საინფორმაციო სამოტივაციო სამუშაოებს გავავრცელებთ საინფორმაციო მასალას და შემდეგ უკვე დღის მეორე ნაწილში საღამოს 5 საათზე პაციენტებთან ერთად გაიმართება მსვლელობა და თავად ისინი მიიღებენ მონაწილეობას საზოგადოებრივ დასრულდება პერფორმანსით თბილისში ლოკაციას რაც შეეხება საღამოს 5 საათზე შევიკრიბებით პიონერთა მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლეში და შესაბამისად მსვლელობით გავემართებით რიყის პარკში, სადაც გაიმართება პერფორმანსი სხვადასხვა ქალაქებში, სხვადასხვა ლოკაციებზე, ასევე გაიმართება მსგავსი ტიპის. ძალიან დიდი მადლობა, წარმატებას გისურვებთ და შევახსენოთ მაყურებელს, რომ ტუბერკულოზთან ბრძოლის დღეს მსოფლიო 24 მარტს აღნიშნავს. წარმატებას გისურვებთ ამ კუთხით თქვენი აქტიურობა ძალიან მნიშვნელოვანია და ჩვენი კუთხით როგორც ერთ-ერთი მედია საშუალება თანადგომას გიცხადებთ და თქვენი დღეს ამ გადაცემაში სტუმრობის მიზეზი სწორედ ეს გახლავთ. დიდი მადლობა შევახსენებთ ტელემაყურებელს კოკა ლაბარტყავა სათემო ორგანიზაცია ახალი ვექტორის დირექტორი და ტუბერკულოზით დაავადებული პაციენტების კავშირის წარმომადგენელი და ამავე ორგანიზაციის სოციალურ მუშაკთა კოორდინატორი თამუნა კაკულია გახდნენ ჩვენი გადაცემის სტუმრები. ვაგრძელებთ გადაცემას კვირას 18 მარტს ერთსულოვნების ეთერში ახალი გადაცემა სახელწოდებით ზღვარი. პირველი გადაცემა შეეხება სახიფათო ინტერნეტ თამაშებს, უფრო ვრცლად გადაცემის შესახებ ანონსიდან შეიტყობთ. ინტერნეტი იმდენად შემოიჭრა ჩვენს ყოველდღიურ ცხოვრებაში, რომ ხშირად ზრდასრულ ადამიანსაც კი უჭირს გააკონტროლოს თუ დროის რა ნაწილს ატარებს ონლაინ სივრცეში, რა ვირტუალური საფრთხეები არსებობს მოზარდებისთვის. შემაშფოთებელი სტატისტიკა. დაღუპული და დასახიჩრებული ბავშვები. თვითმხილველი. ჩვენ ბრევში მოხდა ეს შემთხვევა და ჩვენი ბრევლის სიგნის კითხველის ბავშვი გადმოხდა მეხუთე სართულიდან 11 წლის გოგონა. ფსიქოლოგი. მაგალითად იყო შემთხვევა, რომელიც ამბობს, რომ მე მიკავშირდებოდნენ უკვე ტელეფონზე და ძალიან მეშინო და ტელეფონი მითითებული აქვს ხშირ შემთხვევაში ძალიან ადვილი ადამიანის პირადი ინფორმაციის მოძიება. მოძღვარი. საზღვარგარეთ არის დადგენილი, რომ რამდენი ხანი შეიძლება კომპიუტერთან იჯდეს ბავშვი მოზარდ. გამოსავლის ძიება და კონკრეტული რჩევები. როგორც ვთქვით, პრობლემა საკმაოდ დიდია და ყველაზე მთავარი სახში წასაღები გზავნილები რომ გავაჟღეროთ თუ შეიძლება მშობელმა რას უნდა მიაქციოს ყურადღება. მე მგონია რანაირი მეცნიერულადაც არ უნდა მიუდგეს. ძალიან მნიშვნელოვანია რომ ბავშვი გვიყურეთ. კვირას 18 მარტს 20 საათზე გადაცემა ზღვარი.
კიდევ ერთხელ მოგესალმებით, ვინც ჩვენთან ერთად ხართ. წარმოგიდგენთ გადაცემის შემდგომ სტუმრებს. შემოგვიერთდნენ ბატონი ნოდარჟვანია, რომელიც გახლავთ ზაქარია ფალიაშვილის სახელობის ცენტრალური სამუსიკო სკოლა ნიჭიერთა 10 წლედის დირექტორი და თბილისის სახელმწიფო კამერული ორკესტრის საქართველოს სიმფონია და სამხატვრო ხელმძღვანელი მუსიკოსი გიორგი ქერელაშვილი. დილამშვიდობისა ბატონებო, მოგესალმებით. დიდი მადლობა რომ გვესტუმრეთ. მოპატიჟებისთვის. საინტერესო თემაზე გვიწევს საუბარი, საკმაოდ ისეთი ვრცელი აფიშაა უკვე დაგეგმილი კონცერტებისა. შევახსენოთ მაყურებელს, რომ 2018 წლის საგაზაფხულო საკონცერტო პროგრამა მოიცავს 25-მდე კონცერტს და მთელი ქვეყნის მასშტაბით თითქმის შეიძლება ითქვას არა მხოლოდ თბილისში, ქვეყნის მასშტაბით სხვადასხვა საკონცერტო დარბაზებში არაერთ ღონისძიებას გამართავთ. უფრო დეტალურად რომ მოგვიყვეთ ამის შესახებ, იდეა ვის ეკუთვნის? იდეა უბრალოდ შეხვედრა გქონდა მე და გიორგის და საკმაოდ ხშირად ხვდებით მუსიკოსები, მთელი არა ვართ და რაღაც უზიარებთ ხოლმე ერთმანეთს და წარმოიშვა ეს იდეა, რომ გაერთიანებული 10 წლედის ორკესტრი და სიმფონიეტასთან ერთად დაგვეგეგმა კონცერტები. ეს ძალიან დიდი პასუხისგებლობაა ბავშვებისთვის და საოცრად განხარებულები არიან სულ ყველა. და პირველი კონცერტი ერთად სიმფონიეტ ეს ნიშნავს იმას, რომ რა თქმა უნდა გვეხმარება სიმფონიეტა, ეს საკმაოდ ცნობილი კამერული ორკესტრია და საუკეთესო მუსიკოსები უკრავენ ამ ორკესტრში და მათ გვერდით ყოფნა ბავშვებისთვის, 10 წლედის ნიჭიერ ბავშვებისთვის ეს დიდი პასუხისგებლობაა და რა თქმა უნდა ბედნიერები არიან. Სიგ პროგრამა შემოგთავაზა გიორგიმ, მე რაღაც გადავწყვიტე და დავხვეწეთ ეს პროგრამა და 19 მარტს ეხლა უნივერსიტეტის სააქტო დარბაზში უნივერსიტეტმა გამოვიყენეთ ეს თარიღი იმისთვის, რომ მიგვეცა 100 საიუბილეო კონცერტი უნივერსიტეტის 100 წლისთავისადმი მიძღვნილ კონცერტს ვაკეთებთ. და მადლობა უნივერსიტეტის რექტორს რომ დავითმო ეს საღამო. ეს არის ძალიან საინტერესო კონცერტი, ამ კონცერტის და პროგრამის თაობაზე, რადგანაც გიორგი ამეცადინებს და ავარჯიშებს ყველანაირად. კითხოთ ბატონ გიორგის, რა იქნება წარმოდგენილი 19 მარტის კონცერტზე, რომელიც ეძღვნება თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის იუბილეს. იცით, ჩვენთვის ძალიან სასიხარულო არის, რომ რაღაცნაირად ბავშვებთან გვიწევს ურთიერთობა, ჩვენ ორკესტრს გვინდოდა რაღაცნაირად ჩართულიყავით, რომ ბავშვებს მეტი შანსი ქონოდათ სცენაზე, უფრო კარგად წარსდგენ და უფრო საინტერესო პროგრამით და ეს პროგრამა იქნება ბავშვებისთვის ძალიან რთული, საკმაოდ ძნელი ნაწარმოებიც იქნება, თუმცა ძალიან ნიჭიერი ბავშვები არიან და ძალიან კარგად დაძლიეს ეს პროგრამა და ვინც მოვა კონცერტზე დარწმუნდება, რომ მრავალფეროვანიც არის თავის ეპოქებით და ყველანაირად მრავალფეროვანი არის და როგორც სოლისტები ისედაც წარდგებიან და ეს სოლისტები ორკესტრშიც უკრავენ და თანაბრად ვინაწილებთ შრომას, ასე ვთქვათ, ჩვენი კოლეგები ვით არიან ახლა რა. რომელი კლასის მოსწავლეები არიან ძირითადად? უფროს კლასელები არიან, იმიტომ რომ ძალიან პატარებს ესეთი. დიახ, მე-10, მე-11, მე-12 კლასელები არიან და ძალიან სხარტად აზროვნებენ, ძალიან სწრაფად ითვისებენ ყველაფერს, მონდომებულები არიან და ჩვენც ეს სტიმულს გვაძლევს და ძალიან გვახარებს, რომ ეს ჩვენი მომავალია, ჩვენ სხვა ვიქნებით. დიახ. ამ კონცერტების პარალელურად 25 კონცერტზე კიდევ მოგვიანებით, რა თქმა უნდა, უფრო დეტალურად კითხავთ, მაგრამ ხომ არ იგეგმება გასვლითი კონცერტების, ვთქვათ, მასტერკლასების სერია და ასე შემდეგ. იცით რა შეასაქმე, უკვე დაგეგმილი გვაქვს ჩვენ 16 კონცერტი, თუ შეიძლება მეტიც გამოვიდეს მაისის ჩათვლით. ეს საერთოდ კონცერტები და სცენა ზრდის ბავშვებს და ხალისი აქვთ მეტი და რაღაცისთვის რო ემზადები და გაქვს მიზანი, ეს ძალიან მოტივაცია არის წინსვლისთვის აუცილებელი. ეხლა ჩვენ უკვე დავიწყეთ ის, რომ ხო იცით ყველაფერი ძვირდება, დარბაზები ძვირდება, ამიტომ ვცდილობთ ეხლა რომ რაც შეიძლება მეტი რეგიონებშიც დავუკრათ. ეხლა რუსთავშიც გქონდა უკვე კონცერტი 10 წლედის ბავშვების, უკვე გორში გქონდა, დაგეგმილი გვაქვს ქუთაისში და სხვადასხვა ჭიათურაში გვინდა, იმიტომ რომ აი ამ რაც ქალაქებიც მე დავასახელე და კიდე სხვა ხანა მოდიან ისეთი ბავშვები
არაჩვეულ ზუგდიდი მაგალითად. საოცარი ბავშვები მოდიან, რომ და ნიჭიერები და ადრე იყო ნიჭიერთა 10 წლებში იყო როგორც ზოგად საგანმანათლებლო სკოლა, ისე ინტერნატი. და მთელი აი სასულე ინსტრუმენტები სულ რეგიონებიდან იყო ჩამოსული. და აი ახლა მაგისთვის ვიბძით, იმედია გამოვა ეს ჩვენი სკოლა, ახალი შენობა და იქ ინტერნატსაც ვაპირებდა. იმიტომ რომ ჩვენ ხა ვერც არ ვლაპარაკობთ, მაგრამ მე მგონი საქმეს ვაკეთებთ. დავდივართ რა დიდი ჯგუფია ჩვენი მუსიკოსების საქართველოს ფარგლებში. კონსულტაციებს უწევთ პედაგოგებსაც, ვეძებთ პატარა ბავშვებს, ვისაც საშუალება აქვს აქ ცხოვრების, ჩამოყვავს აქ, ვისაც არა, რაღაცნაირად კონსულტაციებს უწევთ და ჩვენ რო ესე არ მოვიქცეთ, ალბათ ჩვენ შემდეგ აღმოჩნდება უფრო აქტიური ხალხი, ვინც კიდე გააგრძელებს ამას. ესე რო არ იყოს, მაშინ კლასიკურ მუსიკას არ ექნება მომავალი. რაც თავარია ალბათ დასწრება თავისუფალი რომ არის, ესეც უნდა ვთქვათ, იმიტომ რომ ესეც ზრდის ხოლმე უფრო მეტად ინტერესს განსაკუთრებით რეგიონებში ალბათ, ხო? რა თქმა უნდა, რეგიონებში არანაირი ფინანსური დაინტერესება ვერ იქნება. ფიზიკურად და აი 10 წლედით ძალიან აქტიურად დადის ჩვენი ორკესტრის თავარი პრიორიტეტია, ასე ვთქვათ და ჩვენთვის სიმფონიური ორკესტრებისგან განსხვავებით უფრო ადვილია ფინანსურადაც და ზოგან დიდი დარბაზი არ არის, სადაც სიმფონიური გაიმართება და ჩვენთვის პრობლემა არ არის, თითქმის ყველა დარბაზში კამერული ორკესტრი ეტევა და ეხაც სხვათა შორის ჩვენ აპრილში გვაქვს ჩეკინ ჯორჯიას ფარგლებში პროექტი 7 კონცერტს მართავთ 5 სხვადასხვა რეგიონში და რამოდენიმე ახალი ქალაქი იქნება, მაგალითად ყაზბეგში ჩვენ ორკესტრს არ დაუკრავს და უკვე 22 ქალაქი იქნება, რომელშიც დაგვიკრავს საქართველოს გულისხმობ. კიდევ სად არ დაგიკრავთ? ბევრგან არ დაგვიკრავს, მაგრამ როგორც კი არის პატარა შანსი მაინც იმისი, რომ სადმე საქართველოში აი ყველაზე კლასიკური მუსიკისგან მივიწყებულ დაბაში, სოფელში დაუგრათ, ყოველთვის დიდი სიხარულით უკრავთ, იმიტომ რომ მონატრებულია იქ ხალხი. და ინტერესიც არსებობს. დიახ, ძალიან ხშირად ყოფილა, რომ აი 25 წელია არ ჩატარებულა კლასიკური მუსიკის ორკესტრი კი არა, საერთოდ აფერი არ მოусმენიათ და ეს სტიმულიც არის და მე იქ ძალიან ნიჭიერი ბავშვები, აი ბატონო ნოდარმა რო თქვა, ძალიან ნიჭიერი ბავშვები არიან და ზოგ მშობელს აქვს იმის ფინანსური საშუალება, რომ უკირავებინა ჩამოვიდნენ აქ, იმიტომ რომ პედაგოგები არ არის იქ, ზოგადად პიანისტები არიან ხოლმე, როცა ვხედავთ იქ და არც ინსტრუმენტი არა, არც არაფერი არ არის და უჭირთ რომ ბინა იქირავონ და ასე შემდეგ და ეს ინტერნატი რომელიც აუცილებელი იყო და მართლა ძალიან ბევრი ძალიან ღირებული კადრი გაზარდა იმედია ის შენობა რო იქნება 10 წლებს ეს ინტერნეტიც იქნება და ხელს შეუწყობს ამ ბავშვებს უფრო ადვილად შეძლებენ რომ ჩამოვიდნენ ისწავლონ აქ და დახვეწონ თავის ხელოვნება. ნიჭიერთა 10 წლედი არის ძალიან ბევრი ცნობილი მუსიკოსისთვის უკვე მსოფლიოში წარმატებული ვარსკვლავისთვის საფუძველი. აქ მიიღეს მათ ძირითადი მუსიკალური განათლება. ბუნებრივია ეს პროცესი გრძელდება, თქვენ ვარსკვლავებს კვლავ ამზადებთ დიდი სცენებისთვის და კონკურსები ამ მხრივ ძალიან მნიშვნელოვანია, რაც ზრდის ალბათ, ხო, ახალგაზრდას. კონკურსებისთვის თუ ემზადებიან, თუ გაქვთ ამზადისი, ახლა ვთქვათ და რა კონკურსისთვის? იცით რა, ჯერ ერთი ის რომ ვთქვათ, აი საქართველოს სხვადასხვა მაგალითად ქუთაისს დაიწყა და უკვე ბალანჩევაძის სახელობის მეორე კონკურსი ჩატარდა, ხა? იცით რა, ისე მიხარია ხოლმე რომ გაიჟღერებს ხონის მუსიკალური სკოლის მოსწავლე უკრავდა კონკურსზე, იქ ჭიათურიდან უკრავდნენ, იქ ესე იგი ეს ძალიან დიდ საქმეს აკეთებს იგივე ვთქვათ ქუთაისის მერია და მუსიკალური სკოლის დირექტორები ძალიან ეხლა ჩატარდება ალბათ თაქთაქიშვილის სახელობის კონკურსი თბილისში, რომელსაც მანანა კანთარია ხელმძღვანელობს. აქაც ძალიან ეს ყველაფერი კეთდება იმისთვის, რომ საქართველოს სხვადასხვა კუთხეებიდან ჩამოვიდნენ ბავშვები და ყოველწლიურად 2 წელიწადში ერთხელ ეს იღებს უფრო ისეთ მასშტაბურ ხასიათს და უფრო მეტი და მეტი ემატება მონაწილეები და ეს ძალიან დიდი საქმეა მუსიკალური ცხოვრებისთვის და ყველა მიცის რომ კლასიკურ მუსიკაში დიდი ამას ხშირად ვიმეორებ დიდი ფული არ არის და ესე იგი ეს ღმერთის ნაბოძები ნიჭია და ესე იგი როგორ მშობლებიც და ყველამ ხო იციან ეს მაინც უნდათ რომ ბავშვებმა
ისწავლონ მუსიკა, ზოგი გამოდი, ზოგი ვარსკვლავი ხდება, მაგრამ ვინც არ მიყვება ამ სპეციალობას, ისინი სხვანაირები ხდებიან. ეს შემილია 100%-იან. რაღაცა სხვანაირი ჩამოყალიბებული, სხვანაირი მოსმენა შეუულიათ კონცერტის და ეს კარგი მსმენელი და ეს ძალიან ეხმარება მათ აღზრდას. ნამდვილად ძალიან კაია ახლა. ნიჭიერთ 10 წლები რომ უმეტესობამ დაამთავრა და დღეს ცნობილები არიან დღესაც მაგალითად. ეხლა ყავს ეს ხრიკული, ყავს ხრიკულს ვასელებით რომ ბევრი კონკურსის ლაურეატი არის, გრძელიძე არის, კიდევ გიგაშვილი რომელმაც აიღო ეხლა ხან პირველი პრემია, ეხლა ხრიკული მიდის ამერიკაში რაღაც კონკურსზე და ჯერ არ მახსოვს წასულიყვნენ და არ ჩამოეტანათ. აი ესეა, იცით, სულ ყველა ბავშვები რაღაცნაირად მონდომებული არის და კიდევ ვიმეორებ, მიზანი როცა ადამიანს და რაღაცისთვის ემზადება, იქ ყოველთვის არის შედეგი. უცნაური არის შენობის პრობლემის საკითხი. შენობა იცით, ვერ ვიტყვი, რომ ვთქვათ, არ არის ყველა მონდომებული კულტურის სამინისტროს. რა თქმა უნდა, ნელა მიდის ეს პროცესი, მაგრამ თავარია დაწყებული კი არა, უკვე გავდივართ მე მოგონი. სხვა შეს აი მოზარდებში აგრესიაზე ვსაუბრობდით ჩვენს პირველ სტუმართან. მოძღვარი გყავდა სტუმარი და ახლა ვისაც უყვარს თქვათ კლასიკური მუსიკა, ბავშვს, ახალგაზრდას და ვინც ამ საქმეს ემსახურება, ის ალბათ ვერ იქნება აგრესიული და არა მარტო კლასიკური მუსიკა. არა მარტო ზოგადად ხელოვნება. თუმცა ეს ის სფეროა, რომელიც ძალიან ეხმარება ადამიანს, რომ პიროვნება ჩამოყალიბდეს. ისეთი შემთხვევები, რასაც ჩვენ უყურებთ და ძალიან საწყენია და ძალიან განვიცდი ამას ახალგაზრდებში ამდენი უბედურება და ამდენი ის, რომ ჩემთან ბავშვებში რა ხდება, არ ვიცი. ჩვენთან აი ასეთ მაგალითი არ ყოფილა მინდა ვთქვა რომ დაახლოებით 1 წუთი გრჩება თუ გნებავთ რამე დაამატოთ დამშვიდობებისას. იგივე თემაზე თუ შეიძლება რომ მარტო მუსიკოსებს არ ზრდის და ის ვარსკვლავი თუ არ გამოვიდა, საერთო მუსიკოსი არ გამოვიდა, არის ჯანმრთელი მოქალაქე, რომელიც არავისთვის საშიში არ არის და პირიქით თუ რამეს კარგს შეძენს ქვეყანას, თორე არავის არაფერს არ დაუშავებს ნამდვილად. ანუ ეს მარტო მუსიკოსობაზე არ არის ეს, არის რომ კულტურული მოქალაქე და რაც მეტი პიროვნება, დიახ, რომელიც იქნება ეგეთ ადამიანებზე უნდა იდგეს სახელმწიფო. და მინდა ვთქვა, რომ უბრალოდ 19 მარტს მობრძანდით სახელმწიფო ივანე ჯავახიშვილის სახელმწიფო უნივერსიტეტში, სააქტო დარბაზში თავისუფალი შესვლა იქნება არაჩვეულებრივი კონცერტი და მე მგონი ყველა მიიღებს დიდ სიამოვნებას. და საინტერესოა იმითაც რომ ხო პირველად ხდება რომ ორკესტრში ბავშვები ესე ერთად როგორც სოლისტები ხშირად არის, მაგრამ აი ესე ერთად რომ ერთი და იგივე პასუხისმგებლობით იყვნენ ბავშვები და პროფესიონალი მუსიკოსები უკვე პირველად არის თუ არ ვწდები. დარწმუნებული ვარ ყველაფერი კარგად იქნება. წარმატებას გისურვებთ. სიამოვნებას მიიღებს მოსმენისთვის და მე ყოველთვის ძალიან ვცდილობთ ნამდვილად და დიდ პოპულარიზაციას უწევთ ამ ჩვენი ჯიერი ბავშვების მომავალს. ყოველთვის მზად ვართ. დიდი მადლობა. შევახსენოთ ტელემაყურებელს, ბატონი ნოდარჟვანია ზაქარია ფალიაშვილის სახელობის ცენტრალური სამუსიკო სკოლა ნიჭიერთა 10 წლედის დირექტორი და გიორგი ქერელაშვილი თბილისის სახელმწიფო კამერული ორკესტრის საქართველოს სიმფონიეტას სამხატვრო ხელმძღვანელი გახდნენ ჩვენი გადაცემის სტუმრები. ჩვენ დაგეგმილი კონცერტების შესახებ ვსაუბრობდით. ვაგრძელებთ გადაცემას. ახალგაზრდა პიანისტი ნინო მოდებაძე დაბრუნდა მექსიკიდან დიდი წარმატებებით და შთაბეჭდილებებით. მას იატიგინაშვილი შეხვდა ჩვენი ჟურნალისტი, ვნახოთ სიუჟეტი. პირველად 5 წლისამ დაუკრა. პროფესიულ მუსიკას ჯერ ზაქარია ფალიაშვილის სახელობის ცენტრალურ სამუსიკო სკოლაში, შემდეგ მუსიკალურ სემინარიაში, დღეს კი თბილისის სახელმწიფო კონსერვატორიაში ეუფლება. ვანო სარაჯიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო კონსერვატორიის მეოთხე კურსის სტუდენტი ნინო მოდებაძე 2 დღის წინ მექსიკიდან დაბრუნდა. წარმატებული საკონცერტო გამოსვლების შთაბეჭდილებები გადაწყვიტა პირველად საქართველოს საპატრიარქოს ტელევიზიის მაყურებლისთვის გაეზიარებინა. ვიდეო ჩანაწერები YouTube-ზე, ხან მევდებ, ხან კონცერტებზე ვინც იღებენ, ასე ვთქვათ. და აქედან ამომარჩია ერთ-ერთმა დირიჟორმა, რომელიც ცნობილია მექსიკაში და მომწერა Facebook-ის საშუალებით დამეკონტაქტა და მომწერა რომ ძალიან სურს რომ ჩავიდე მის ქვეყანაში
და ჩავატარო კონცერტი მასთან ერთად. მექსიკელი დირიჟორის ხოსე მალდონადოს მოულოდნელმა შეთავაზებამ ახალგაზრდა პიანისტის შემოქმედების ცხოვრებაში მნიშვნელოვანი ცვლილებები მოახდინა. 2 კვირის მანძილზე მან მექსიკელი მსმენელის წინაშე შუმანის, სკრიაბინის, ბრამსის, რახმანინოვისა და ბახის ნაწარმოებები წარადგინა. მოხდა ისე, რომ მეტი და მეტი კონცერტები დაემატა, სოლო კონცერტები. მთლიანობაში გამომართე 3 კონცერტი, მათ შორის იყო 2 სოლო კონცერტი, 2 დღის გამოტოვებით და ბოლოს დამთავრდა ორკესტრთან ერთად დაუგარი, სიმფონიური ორკესტრთან ერთად შუმანის საფორტეპიანო კონცერტი. განსაკუთრებით აღსანიშნავია 9 მარტს მექსიკის ქალაქ ტამპიკოს თეატრო მეტროპოლიტანოში საქართველოს პირველი დემოკრატიული რესპუბლიკის 100-წლის იუბილისადმი მიძღვნილი კონცერტი, რომელიც ტამპიკოს სიმფონიური ორკესტრისა და დირიჟორ ხოსე მალდონადოს დირიჟორობით შედგა. კონცერტს მექსიკაში საქართველოს ელჩი ზურაბ ერისთავი, დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლები, ხელოვანები და ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები დაესწრნენ. ახალგაზრდა ქართველი პიანისტის სტუმრობას აქტიურად აშუქებდა ადგილობრივი მედია. დახვედრა იყო რაღაც საოცარი, უბრალოდ არ მოველოდი ესეთ სითბოს ხალხისგან, ყველაფერი იყო უმაღლეს დონეზე შესრულებული. და სასწაული ხდებოდა, არ ვიცი, თითქოს სხვაგან მოვხდი უცბად. ეს ყველაზე საოცარი იყო ჩემთვის დამახვედრეს ქართული სამზარეულო. და ძალიან ბედნიერი ვარ, იმიტომ რომ რაც მთავარია ხალხის სიყვარული მქონდა. ეს იყო ჩემთვის ყველაზე მთავარი რამ. პიანისტი ნინო მოდებაძე უცხოელ მსმენელს ახლო მომავალში კვლავ კლასიკური მუსიკის კონცერტებით დაუბრუნდება. კონცერტები თვითონ მექსიკაშიც იგეგმება და უკვე ოფიციალური მოწვევა მაქვს იტალიიდან და ესპანეთიდან, რომელშიც ზაფხულში ჩავდივარ. დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში, კიდევ ერთხელ მოგესალმებით, ვინც ახლა შემოგვერთდით. ალექსანდრე ყაზბეგის სტეფანწმინდის ისტორიული მუზეუმი, ასე ჰქვია გამოფენას, რომელიც გუშინ ლიტერატურის მუზეუმში გაიხსნა. თემასთან დაკავშირებით დღეს ჩვენი სტუდიის სტუმრები არიან საქართველოს კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტოს სამუზეუმო მიმართულების წარმომადგენლები, ქალბატონი ირმა დოლიძე და ნინო შიოლაშვილი. ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენი სტუდიის სტუმრები. რას შეეხება გამოფენა სათაურიდან პრინციპში ეს უკვე თვალსაჩინო არის. ალექსანდრე ყაზბეგთან არის კავშირში, მაგრამ უფრო დეტალურად, კონკრეტულად რომ გითხრათ, თუ რა იქნება წარმოდგენილი, რა დოკუმენტური მასალა და სად დაცული დოკუმენტური მასალა. ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის, მოგესალმებით, ჩვენს ტელემაყურებელს მივესალმები. გამოფენა ალექსანდრე ყაზბეგის სტეფანწმინდის ისტორიული მუზეუმი გაიხსნა გუშინ. ის მიეძღვნა ალექსანდრე ყაზბეგის დაბადებიდან 170 წლის თავს და გარდაცვალებიდან 125 წლის თავს. მაგრამ მხოლოდ ალექსანდრე ყაზბეგი არ არის ცალკე გამოყოფილი და ის რომ ის სტეფანწმინდის ისტორიულ მუზეუმთან არის დაკავშირებული, ამის მიზეზი გახლავთ ის, რომ სტეფანწმინდის მუზეუმი არის გახსნილი ალექსანდრე ყაზბეგის მემორიალურ სახლში. მუზეუმი გაიხსნა 1934 წელს. და ერთ-ერთი პირველი დოკუმენტი, როცა დავიწყეთ მუშაობა ალექსანდრე ყაზბეგზე, დაცული ლიტერატურის მუზეუმში და ვკითხულობთ ამ წერილს, დათარიღებული 1933 წლით. და წერენ ტიციან ტაბიძეს, ბატონო ტიციან. თქვენ არიცით რა მხელა მნიშვნელობა აქვს ხევში მუზეუმის გახსნას. უნივერსიტეტის უმაღლესი სასწავლებლის გახსნა არ იქნება ალბათ აი ესეთი მნიშვნელობის როგორც მუზეუმი. თქვენი იმედი გვაქვს, ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ ამისთვის და მართლაც იმდროინდელი მთავრობის მონდომებით, გადაწყვეტილებით, ბატონ ტიციან ტაბიძის განსაკუთრებით, რომელიც სათავეში ჩაუდგა მუზეუმის შექმნის მხარდაჭერ კომიტეტს, 34 წელს დაფუძნდა ეს მუზეუმი, მაგრამ სად უნდა გახსნილიყო? ერთია დაფუძნება, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანი და დიდი საქმე, მაგრამ სადღაც ხომ უნდა იყოს, სად? ცხადი არჩევანი იქ ძალიან დიდი ვერ იქნებოდა, მაგრამ იმთავითვე და ერთხმად გადაწყდა, რომ ეს ყოფილიყო ყაზბეგების საგვარეულო კომპლექსი, ალექსანდრე ყაზბეგის საცხოვრებელი სახლი. ეს გახლავთ ძალიან გამორჩეული დღესაც და იმ დროს მით უმეტეს და მე-19 საუკუნეში როცა აშენდა მით უფრო სტეფანწმინდის განაშენიანებაში, ეს კულტურული მემკვიდრეობის ძეგლია და ეროვნული მნიშვნელობის ძეგლია.
გადაწყვეტილების მიღებისთანავე ძალიან სწრაფად მოხდა მისი მორგება სამუზეუმო სივრცედ გადაწყდა და გაიხსნა მუზეუმი, რომელიც 14 წელზე მეტია ამ შენობაშია. ამიტომ ჩვენ ვერ და არ გამოვყავით ალექსანდრე ყაზბეგი სტეფანწმინდის ისტორიულ მუზეუმს, იმიტომ რომ თავიდანვე ჩაიდო მუზეუმის კონცეფციაში, რომ ალექსანდრე ყაზბეგის ცხოვრების, მისი მემკვიდრეობის წარმოჩენას უნდა დათმობოდა მნიშვნელოვანი და განსაკუთრებული ადგილი და ცხადია ხევის ისტორიის, კულტურის, კავკასიის მთიელთა ცხოვრების ყოფის შესწავლას და ფაქტიურად ეს ის მთავარი პოსტულატებია, რომელიც მე ამ სამუზეუმო ცხოვრების საფუძვლად და საექსპოზიციო თემატიკის საფუძვლად იქცა. საინტერესოა რომ გვიპასუხოთ, რა იქნება ექსპოზიციაზე წარმოდგენილი და რამდენ ხანს გაგრძელდება, რამდენ ხანს ექნება დამთვალიერებელს ვიზიტორს საშუალება რომ ესტუმროს მუზეუმს. დიახ, მოგესალმებით, მადლობას მოგახსენეთ მეც მოწვევისთვის. ექსპოზიცია გაიხსნა გუშინ ლიტერატურის გიორგი ლეონტის სახელობის ლიტერატურის მუზეუმში. წარმოდგენილი არის ალექსანდრე ყაზბეგის შესახებ არსებული ფოტომასალა და ექსპონატები. ასევე წარმოდგენილია ხევის შესახებ ძალიან საინტერესო ფოტომასალა და ასევე წარმოდგენილია სტეფანწმინდის მუზეუმის შესახებ არსებული ასევე ფოტომასალა. ეს მუზეუმის გამოფენა გაიხსნა გუშინ და გაგრძელდება დაახლოებით 1 თვის განმავლობაში. აი საინტერესო რა წიგნები არის მაგიდაზე წარმოდგენილი და შეგვიძლია რომ რა თქმა უნდა ვაჩვენოთ მაყურებელს რა არის აქ ეს არის როგორც ქალბატონმა ირმა მოგახსენათ სტეფანწმინდის ისტორიული მუზეუმის რეაბილიტაციას ეძღვნება და გარდა ამისა ალექსანდრე ყაზბეგის საიუბილეო თარიღებთან დაკავშირებით ჩვენმა კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნულმა სააგენტომ გადაწყვიტა მოემზადებინა კრებულები ერთ-ერთი მათ შორის გახლავთ კავკასიის კარი, იგივე პორტა კავკასია, რომელიც ხევის ისტორიას ასახავს. თვითონ აი ამ კავკასიის კარის, ანუ პორტა კავკასიის სახელით იხსენიებს ცნობილი რომაელი გეოგრაფი პლინიუსი დარიალის ხეობას და დარიალის ხეობიდან გამომდინარე ჩვენც ჩავთვალეთ, რომ ზოგადად ხევისთვის ასე კავკასიის კარი, პორტა კავკასია დაგვერქვია. მემორიალური ნივთები თუ იქნება გამოფენილი ალექსანდრე ყაზბეგის? გამოფენილი გახლავთ მემორიალური ნივთებით და მეორედი სიტყვა მინდა ასევე იმ მასალაზე გაგიზიაროთ, რაც დახდება დამთვალიერებელს გამოფენაზე. ეს ფოტო რეალურად დოკუმენტური მასალა, ეს ფოტომასალა თავმოყრილი არის ამ კვლევის პროცესში და სააგენტოს ამ მხრივ ფაქტობრივად ერთწლიანი სამუშაო აქვს უკვე ჩატარებული საქართველოს ეროვნული მუზეუმიდან, ეროვნული ბიბლიოთეკიდან, ეროვნული არქივიდან, სტეფანწმინდის მუზეუმიდან, თვითონ მემკვიდრეობის საცავიდან. ანუ თუ კი სადმე შეიძლებოდა მოძიება, ჩვენ ყველგან მოვიძიეთ ეს მასალა და გახლავთ ფოტოები ალექსანდრე ყაზბეგის მისი ოჯახის წევრების, მასთან დაკავშირებული ეს დაკრძალვის ეპიზოდია თუ თეატრი, რომელზეც განსაკუთრებული ადგილი უკავია მის ცხოვრებაში. ეს არის ხევის იმდროინდელი ხევის ამსახველი ფოტომასალა და რაც მთავარია ასევე ის ნიმუშები, რომელიც სხვადასხვა მუზეუმებიდან არის წარმოდგენილი და უკავშირდება ალექსანდრე ყაზბეგს. ეს რა საინტერესო ფოტოები ვიპოვე ამ. რომელი ფოტოები? ხედავთ როგორ აცვიათ რთული იქნებოდა ალბათ, ხო? აი ესეთი მრავლის მომცველი და შინაარსით გაკეთებული გამოფენის ამიტომაც ორგანიზება, იმიტომ რომ რაც თქვენ ჩამოთვალეთ ხო ამდენი დაწესებულება, საიდანაც დოკუმენტები მოაგროვეთ, ეს არ იქნებოდა მარტივი და ალბათ ხანგრძლივი. კი, ამიტომაც აღნიშნე, რომ ამას დაჭირდა 1 წელი და თან პარალელურად ეს ესეთი პარალელური პროცესებია იმ მხრივ, რომ სტეფანწმინდის სამუზეუმო კომპლექსში ამჟამად მიმდინარეობს რეაბილიტაცია. ამ რეაბილიტაციის პროცესში იმისთვის, რომ ჩვენ მომზადებულიყავით მომავალი ექსპოზიციისთვის, 3დღიანი კონფერენცია
კონფერენცია, რომელიც აქვს სააგენტოს მუზეუმი და კულტურული მემკვიდრეობა, მთლიანად მიეძღვნა ალექსანდრე ყაზბეგს, სტეფან წმინდას და აქ გაერთიანებულია არა მხოლოდ ისეთი საკითხი, რომელიც შეიძლება მუზეუმს დაუკავშიროთ, აი ტრადიციული გაგებით, რომ არქეოლოგიური მასალის შესწავლა, ეთნოგრაფია ყოფა, არამედ აქ არის ხევის მუსიკას ხევში, მედიცინა ხევში, ანუ ისეთი საკითხები, რომლის წარმოჩენის შემთხვევაში ადამიანს დამთვალიერებელს მაქსიმალურად სრული წარმოდგენა შეექმნება ალექსანდრე ყაზბეგზეც იმ გარემოზეც, სადაც ის გაიზარდა და ეს ყველაფერი ხო ჩვენ სხვაგვარად გვაჩვენებს მის მემკვიდრეობას, არაჩვეულებრივ მემკვიდრეობას, რომელიც დღეს გვაქვს და ამიტომ ამ მასალამ იმდენად საინტერესო აღმოჩნდა და ისეთ საინტერესო სახე მიიღო, რომ გარდა იმისა, რაზეც ნინო მოგახსენათ კავკასიის კარი. ჩვენ მოვამზადეთ აკა მორჩილაძესთან ერთად ესეთი სერია გვაქვს მუზეუმი ისტორია არტეფაქტი და სტეფან წმინდის მუზეუმი გახლავთ სააგენტოს ერთ-ერთი მუზეუმთაგანი. ამიტომ ეს რამდენიმე ნაწილიანია. პირველი ნაწილი აკა მორჩილაძის ეძღვნება ალექსანდრე ყაზბეგს, მის ცხოვრებას. მომდევნო ნაწილი გახლავთ ჩემი და ეძღვნება სტეფან წმინდის ისტორიულ მუზეუმს და მესამე ნაწილი ეს გახლავთ მუზეუმის კოლექციები. ეს რეალურად არის პირველი გამოცემა ამ ტიპის, სადაც მუზეუმის ექსპონატებია. გვაჩვენოთ მაყურებელს, რა არის ის მნიშვნელოვანი სიახლე, რასაც ალექსანდრე ყაზბეგის შესახებ დამთვალიერებელი შეიტყობს, როდესაც გამოფენაზე მოვა? განსხვავებული იქნება ის, რომ აი ამ რამდენიმე დარბაზის მოვლის შედეგად ის დაინახავს ალექსანდრე ყაზბეგს, ესე გვინია ჩვენ ყოველ შემთხვევაში იმ გარემოში, სადაც ის ჩამოყალიბდა, გაიზარდა, სადაც შეიძლება პირველად გამოიკვეთა ის პერსონაჟები, რომელსაც მე ჩვენ ეს ემოციურად კითხულობთ და განვიცდით. ეს არის მისი თანამედროვე ადამიანები, არქიტექტურა და რაც ყოფა ცხადია და ასევე არის სტეფან წმინდის მუზეუმიდან ჩამოვიტანეთ ალექსანდრე ყაზბეგის აკვანი, რომელსაც არ შეიძლება გულგრილად ავაროს გვერდი ადამიანმა. ეროვნული მუზეუმიდან მისი ბავშვობის პერანგი ეს ერთად არის ექსპონირებული. მემორიალური ნივთებიდან საწერი მოწყობილობა, ლიტერატურის მუზეუმიდან, კულა, ჭიქა, საფული, ანუ ის ნივთები, რაც მისი პირადი ნივთები იყო და რაც მთავარია ასევე მისი ხელნაწერები. მისი გამოცემები, პირველი გამოცემები. ასე რომ ეს ყველაფერი ერთიანობაში ვფიქრობთ, რომ აი რაღაც სრულ წარმოდგენას შეუქმნის ყაზბეგზე, მის აი იმ გარემოზე, თბილისთან კავშირზე, ხევზე აუცილებლად, იმიტომ რომ ეს ტიპაჟებიც არის და სერგი მაკალათიას 30-იანი წლების ფოტოებია კი ეს ცილდება რამდენადმე თვითონ ყაზბეგის ცხოვრების პერიოდს, მაგრამ იმ გარემოს ასახავს და ეს არის არაჩვეულებრივი, ძალიან შთამბეჭდავი ფოტოები, რომელიც რაღაც ასრულებს მთლიანობაში ამ სურათს. დიდი მადლობა, თქვენ ისე ისაუბრეთ ამ ექსპოზიციის და ზოგადად აი ამ გამოფენის შესახებ, რომ მე პირადად მართლა გულწრფელად გამიჩნდა კიდევ ერთხელ დაათვალიერების სურვილი და დარწმუნებული ვარ, რომ ასეთივე სურვილი აღძარით ტელემაყურებლებში. ესეთი რეგიონია, რომელიც არ უჩივის, ვთქვათ, ტურისტების ნაკლებობას, ალბათ ვიზიტორები არა მხოლოდ ქართველები არიან, ხშირ შემთხვევაში უცხოელი ტურისტებიც ინტერესდებიან. ისე რომ ბევრ ვიზიტორს ვუსურებთ ჩვენ ამ მუზეუმს და მადლობა თქვენ ასეთი საინტერესო პროექტის განხორციელებისთვის. დიდი მადლობა. ამჟამად სტეფან წმინდის მუზეუმში სარესტავრაციო სამუშაოები, ასე რომ ჯერ ექსპოზიციას ვერ გთავაზობთ, მაგრამ სადღაც 2 წლის ფარგლებში უკვე შეგვიძლია თამამად მოგიწვიოთ გამოფენებს. ნინო, კიდევ ერთხელ რომ შევახსენოთ მაყურებელს, როდემდე გაგრძელდება ექსპოზიცია და დავასრულოთ ჩვენი საუბარი. ექსპოზიცია დაიწყო, გამოფენა დაიწყო გუშინ და გაგრძელდება 1 თვის განმავლობაში. 1 თვის განმავლობაში ლიტერატურის მუზეუმში შეუძლია და მოინახულოს ეს მართლაც არაჩვეულებრივი შინაარსიანი გამოფენა. ძალიან დიდი მადლობა შევახსენოთ მაყურებლებს. ჩვენი სტუმრები იყვნენ საქართველოს კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტოს სამუზეუმო მიმართულების ხელმძღვანელი ქალბატონი ირმა დოლიძე და წარმომადგენელი ნინო შიოლაშვილი. ჩვენ საუბრობდით გამოფენის შესახებ სახელწოდებით ალექსანდრე ყაზბეგის სტეფან წმინდის ისტორიული მუზეუმი, რომელიც მიმდინარეობს ახლა ლიტერატურის ინსტიტუტში. ასეთი იყო დღევანდელი განთიადი. ძალიან დიდი მადლობა რომ გვიყურეთ. გიორგი მერებაშვილი და ელისაბედ აბულაძე უძღვებოდით. ნახვამდის ბედნიერ დღეს გისურვებთ. ნახვამდის მიხარია რომ ხვალად შევხვდებით ერთმანეთს. ბედნიერად.